ეხლა ჩვენ რომ გავერკვიოთ რა პოზიცია დახშული შემათი, ეხლა მე გიკარნახებ და თქვენ დააწყეთ თეთრები დავაწყოთ. მეფე აშორი ეტუღმა ცხოვრება ავადმყოფობა გამიჩინა, დიაბეტი დავადდი და თავში სინათლე დამაკლდა. წლების მანძილზე ნელ-ნელა სინათლე ჩამიქრა, მაგრამ ვერ დავთ მე ეს ჭადრაკი. როდესაც მე გავხდი უსინათლო, ძალიან განვიცადე ეს. თეთრები იწყებენ და აღწევენ ყაიმს. სოფელში ჭადრაკის თამაში ისე ქონათ ასოცირებული, რომ თითქოს ერთი აი როგორც ან კარტი ითამაშო, ან არდი ითამაშო და დამთავრდა. ჭადრაკი არა, ჭადრაკი არის მეცნიერება. ჭადრაკი არის მთელი შემოქმედება და ამას თუ კაცი ეზიარება და შეიყვარეს, იმას ვეღარ მეეშვება. ეს ისეთი მიძრეკილება აქვს ჭადრაკს, რომ იტყვიან დამოკიდებულება ჩნდება ჭადრაკზე. და ეს ანვითარებს ბავშვის გონებას, აზროვნებას. მართლაც რომ ჭადრაკმა ბევრი დეპრესია გადამატავინა, ბევრი კაი ცხოვრებით მაინდამაინც არ გიცხოვრია, იმიტომ რომ გაჭირვება იყო 90-იანი წლები ხვეწდი და ლუკმა პურის საშუალებით დავდივით, ამ ჭადრაკმა დიდი გადამატავინა, რომ ჭადრაკს ჩაერთვებოდი, უკვე გავიწყდებოდა ყველა დარდი და ის რაღაცა და რო დავჯდებოდით ხოლმე ხანდახან დილით საღამომდე და ბევრი საყვედურიც მიიღია ოჯახში, რომ საქმე ყოფილა გასაკეთებელი და მე ჭადრაკიდან არ ჩამოსულა. აი ესეც ყოფილა. სათხარ გაკვეთილი ჩავატაროთ. ძალიან დავინტერესდი, რომ მე მინდოდა ეს პროგრამა გემეკეთებინა და აი ჩემი თავისთვის რო თქვათ მე მეხედა მე და აი არ დავლებდი სიკვდილს რა, ესე წყა რომ აი არ მიყვასო ადამიანი ძის და რაღაცას ებოდება. მე ცოტა ისეთი პიროვნება ვარ, თუ რამე ჩავიფიქრე ბოლომდე უნდა მივახციო მიზანს, შედეგი თუ ვერ დავსვი, იქამდე არ მოვისვენებ.